კარგი, გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მე და ჩემმა დამონა ვითამაშოთ Roblox. ხო. კარგი. კარგი, ეხა მოდი ვითამაშოთ. კაი, რომელ თამაშში შევიდეთ? ამაში შევიდეთ, ხო რა. კაი. აქ ვართ სხვათა შორის, დაინახავთ რაც ვართ. ჩემოვალ. მე მანამდე დამაჯოინდება. მე მანამდე შემიყვანე. ეხა მაჯოინდება ჩემი და. უი, მე უნდა დამაჯოინდოს. თენაც სხვათა შორის ჩვენთან ეთოვლოს და რა უხელა თოვლია, იო! აა! ჭახა. ანა მარია, მოდი! კარგი, ეხა ვაჯოინდები. შევედი. ეხა განახებთ რანაირი ვარ. ვაიმე ეს რა მაქვს? ფუ ეს რა მაქვს? ეგ ასაფრულია ესე. ვაიმე. უი. კარგი ხალხო. აი აგერ არის ანა მარია. მე ვარ უფეხო და თანაც უთავო. აუ რა მაგარია, ანა მარიაც უფეხო და უთავოა. ცქარა. აუ ინტერნეტი არ იჭერს ალბათ, რა ვიცი. კაი ამას ანა მარია, ანა ბესტ აწერია. ვაიმე წავაქცია შემთხვევით. კარგი. კარგი, ეხა შემოვიდა. ანიუშკები. კარგი, მოვიდა. აი ასე. ჩემი ავატარი დაანახე? არა, გაჩი, ჯერ ფერები არ გამოჩნდა, გოგო, მოდი აგერ. ვერ გეტყვით რა ჩავწერეთ ამებისთვის. ხო? ხო, ახლა არ დაგვიწეროთ რა ჩაწერე, რა არ ჩაწერე. ხო. კაი. მერე ეს ვიდეო გადმომიგზავნე და დავდებ. ხო, კაი. სად ხარ, გოგო? აგერ შენ წინ. აა. წამო ანა. ანა მარი ჩემ დას აწერია ანა ბესტ 821. მე მაწერია ქართველი. კაი, წამოდი. თუ გინდათ დაგვიმეგობრდეთ, დაგვიმეგობრდით, ეს გვაწერია. ეს გაჩ ეს ვინ არის? ესეთი სკინი როგორ შევქმნა? არ უთხრა, არ გაჩე? ვერ გეტყვიო. საიდუმლოა უთხარი. ვაიმე ეს და.